მერცხლის ჯვა. მერც დიდება. ვაიმე. მადლობა. ვაიმე, ჩვენ გაძლევთ. ვაიმე, მე ამის ღირსი ვარ. მას არა, არა. რადგან შემხვდი? არა, არა. არ ვარგივართ ადამიანები ღმერთთან. მადლობის მეტი რამე თქვის ღმერთთანაც კი როგორა? სადა? ისე მინახი ხართ. ხო რა. ილია მეორე. კი, არა, ვაიმე, როგორ არა, როგორ არა, როგორ არა. ხო და რა თქმა უნდა. რის ცხოვრობთ? პენსია გაქვთ? კი, მაქვს პენსია, მაქვს. არა ვარ გაჭირვებული ძალიან. ჩუჩუნე კი. სახლში აბა ვინა, შვილები ჟინაში ცხოვრობენ, ზოგი ქალაქში, ზოგი მარტო აი ვარ. სასაცილო რაღაცა უნდა თქვა, ჩიტებს მელაპარაკებ არა. რა ხაი? ესმის ჩიტებს. მე არ ვისვენებ ჟინვალში და ქალაქში რა ვქნა აქ მინდა ბოსტანში გავდივარ. ჟინვალში მეშვიდე სართულზე რა გავაკეთო? აგრევია. აი რა ვიცი, აბა ვარ რა ესე მარტო დავსვათ. მაგალითად, ალბათ მე მანქანაში ეხლა მოვა მანქანა და ხო. არა, ვაი ხიძე გავალ და მერე ისე წავა. მიგიყვანთ, იქანამდე მიგიყვანთ, ხიდამდე მიგიყვანთ. შეგაწუხე. ლომა. აი,